მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვისაუბრებ ტვინის აქტივობაზე და გლუკოზის მოხმარებაზე. გლუკოზა არის საკვები, რასაც ვიღებთ რეალურად, თითქმის ყველაფერი გარდაიქმნება გლუკოზად. განსაკუთრებით ნახშირწყლები, რასაც ვიღებთ, აი პური, ბრინჯი, ასე მარცვლეული, ეს ყველაფერი ჯამში გლუკოზად გარდაიქმნება. გლუკოზა არის საწამლავი ჩვენი ტვინისთვის. Rato amakhulebt quradgvas, imetoro twini chveni organizmis kholod 2%-ia, anu zalyan mtsire natsils moitsavs chveni masis kholod 2%-ia da moikhmars glukozis, rasats vigebt, sashvalot kaloriebs rasats vigebt, im glukozis daakhlovit 20%-s. Ratkmaunda შეიძლება უფრო მეტი კალორია მიიღოს ადამიანმა, ვიდრე სრულად გლუკოზა, მაგრამ დაახლოებით გლუკოზის 20%-ს მოიხმარს მოკლედ ტვინი. ანუ ამდენად ძლიერი ორგანოა სხვა ორგანოებთან შედარებით, რომ ბევრად პატარაა მოცულობით და მასით, მაგრამ ბევრად მეტ ენერგიას მოიხმარს. და გლუკოზას დამოკიდებულია თითქმის ყველა პროცესი, რაც ტვინში მიმდინარეობს. ჩვენ ცნობიერებას გლუკოზაზე დამოკიდებულია, ან გლუკოზა რო არ მისცემ ტვინს, ადამიანი ცნობიერებას დაკარგავს. გლუკოზა რო არ მისცემ ტვინს, ადამიანი ვერ ისუნთქებს. ამდენად მნიშვნელოვანია. და როგორ აღწევს გლუკოზა ტვინში? აი ეს რასაც წითელს ხედავთ აქ, ეს არის სისხლძარღვი. და ამ სისხლძარღვიდან პირდაპირ გადმოდის გლუკოზა, ამას ქვია სისხლის და ტვინის ბარიერი, რომელიც ეს ბარიერია, ან პატარა კედელია მოკლედ, რომელიც არის ნახევრად გამტარი და აქეთ ატარებს გლუკოზას, განმოდის გლუკოზა ნეირონებთან და ნეირონები იკვებებიან გლუკოზად. ან ეს რატო მნიშვნელოვანია? ახლა ამაზე შეგვიძლია საერთოდ არ გეთქვა, ხო? იმიტომ მნიშვნელოვანია, რომ ზოგადად მთელს ორგანიზმში ადამიანს ჭირდება ინსულინი იმისთვის, რომ მიიღოს გლუკოზა, აითვისოს გლუკოზა, მაგრამ ამ შემთხვევაში თავისთვის არ ჭირდება ინსულინი, ანუ ინსულინ დამოუკიდებელი პროცესია. და ეს ნიშნავს, რომ ვთქვათ, ინსულინი არა გვაქვს, ან ცოტა გვაქვს ინსულინი, ტვინი მაინც ღებულობს გლუკოზას. ინსულინი ბევრი გვაქვს, ტვინი მაინც ღებულობს გლუკოზას. ანუ ინსულინზე არა დამოკიდებული. ეს რატო მნიშვნელოვანია? იმიტომ რომ თუ ინსულინ რეზისტენტობა აქვს თქვათ ადამიანს, მისი ტვინი იღებს მაინც იმ გლუკოზას, რაც ჭირდება, მაგრამ თუ დიაბეტი აქვს ადამიანს და გლუკოზა მაღალია და ინსულინი ძალიან დაბალია, ეს ტვინისთვის არ არის დაბრკოლება და იღებს ბევრ გლუკოზას, იმიტომ რომ გლუკოზა მაღალია სისხლში და ეს მაღალი გლუკოზა წამლავს ტვინს. აი ეს არის მთელი ამბავი, მთელი მუღამი ამისი, რომ ეს უნდა იცოდეთ, რომ სინამდვილეში დიაბეტი მარტო იმიტომ კი არა საშიში, რომ თქვა გულის დაავადება შეიძლება გამოიწვიოს ან ჭრილობა ძნელად შეხორცდეს, იმიტომ საშიში, რომ ეს გლუკოზა პირდაპირ გადადის თავში და თავის ტვინს წამლავს. რატო წამლავს თავის ტვინს? იმიტომ რომ გლუკოზა მოქმედებს როგორც მეტაბოლიზმის შედეგად, მოქმედებს როგორც თავისუფალი რადიკალი და ეს თავისუფალი რადიკალები აზიანებენ დნმ-ს და აზიანებენ უჯრედებს, ჯამში აზიანებენ ნეირონებს. დაზიანებული ნეირონი არ აღდგება, ანუ სხვა უჯრედები თუ აღდგება, სხვას თუ ეშველება, აქეთ არ ეშველება. ამიტომ მაღალი გლუკოზა, როდესაც სისხლში გლუკოზა მაღალია და ეს ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაშია მაღალი, ასეთ შემთხვევაში თავის ტვინი ზიანდება შეუქცევადად. ესაა პრობლემა. ამიტომ რომ უნდა გაუფრთხილდეთ, უნდა შევინარჩუნოთ სისხლში გლუკოზის დონე დაბალი. დაბალი გულისხმობს ნორმის ფარგლებში და არა ნორმაც დაბალი. მეორე მიზეზი, რატომაც აზიანებს მაღალი გლუკოზა ტვინს, ეს არის ანთება, ანთებას იწვევს და ასევე იწვევს დაზიანებას სისხლძარღვების. სისხლძარღვების დაზიანების შედეგად ნაკლებ ჟანგბადი მიდის ტვინში, ნაკლებ ჟანგბადი ნიშნავს ტვინის მოქმედების და ფუნქციის შეფერხებას. ეხლა კითხვა იქნება, რომ აბა რამდენია გლუკოზა, რამდენი უნდა იყოს, რომ ტვინი არ დაგიზიანდეს? ყველაზე კაი და მარტივი მეთოდი ამის გასაზომად არის, რომ გლიკირებული ჰემოგლობინი გაზომოს ადამიანმა. გლიკირებული ჰემოგლობინი ზომავს გლუკოზის დონეს სისხლში ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში და ეს დონე თუ იქნება 6.4-ზე ნაკლები, ესე იგი შენ ტვინი დაცულია. ყოველ შემთხვევაში გლუკოზით, მაღალი გლუკოზის გამო დაზიანება არ იმუქრება. თუ 7-ზე მეტია, ეს უკვე პრობლემაა, იმიტომ რომ ამან შეიძლება ტვინის დაზიანება გამოიწვიოს. და მაღალი გლუკოზა ტვინში, მაღალი გლუკოზა ჯერ სისხლში და შემდეგ ტვინში იწვევს დიაბეტურ ენცეფალოპათიას, რომელიც გამოიხატება როგორც გონების მუშაობის შესუსტება, გაზრდილი რისკია დემენციის, გაზრდილი რისკია ალცჰაიმერის დაავადების, გაზრდილი რისკია
ინსულტის, ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია სისხლში გლუკოზის ნორმაში შენარჩუნება, იმიტომ რომ ტვინისთვის ეს პირდაპირ არის საწამლავი. ეხლა დაახლოებით რამდენი გლუკოზა ჭირდება ტვინს? დაახლოებით ჭირდება 120 გრამი გლუკოზა დღის განმავლობაში. ეს არის დაახლოებით 10 ნაჭერი თეთრი პური, 10 თხელი ნაჭერი თეთრი პური, ჯამურად რო ვთქვათ, ხო? ეს არის სრულია საკმარისი, უფრო მეტსაც მიიღებ კალორიებს ჯამში, უბრალოდ სუფთა გლუკოზას მიიღებ ამ რაოდენობას, თორე კალორიებს მიიღებ 600-700 კალორიას ამითი, ანუ 10 ნაჭერი პური ცოტა არ არის, მოკლედ იმის თქმა მინდა. რაც შეეხება ტვინი რამდენად მეტ გლუკოზას მოიხმარს, როცა რაღაცას აკეთებ ადამიანი, მაგალითად თუ ინტენსიურად სწავლობ, შეიძლება 50%-ით მეტი გლუკოზა მოიხმარო, მაგალითად თუ კითხულობ, მაგალითად მიმდევრობას კითხულობ, შემდეგ ამ კითხვაზე პასუხცემ, ასეთ შემთხვევაში 50% შეიძლება 50% შეიძლება მოიმატოს ტვინის გლუკოზის მოხმარებამ, მაგრამ აი არითმეტიკის შემთხვევაში, თუ არითმეტიკას აკეთებ, შეიძლება 20%-ით მოიმატოს. ანუ ამით რის თქმა მინდა? იმის თქმა მინდა, რომ რაც უფრო შემოქმედებით რაღაცებს აკეთებ, მოკლედ მით მეტად იძაბება შენ ტვინი, მით მეტად მუშაობს, მით მეტად მეტ გლუკოზას მოიხმარს. ეს ჯამში კარგია ტვინის განვითარებისთვის. თუ იმას გულისხმობთ მაგალითად, რომ აი ეს მეტი გლუკოზა იქნებ კაია, იმიტომ რომ მეტ კალორიებს დავწვათ, სინამდვილეში ეს დიდ გავლენას არ ახდენს, იმიტომ რომ მხოლოდ ტვინის გარკვეულ უბნებში ხდება ამ გლუკოზის ხარჯის მომატება, ისიც გარკვეულ მცირე დროით. ეხა შენ შეიძლება იმეცადინო მაგალითად ინტენსიურად 2 საათის განმავლობაში, მაგრამ დანარჩენი 22 საათი ტვინი დაძაბული არ არის, ამიტომ ის 50%-ით მომატება დიდ შეხავას არ გაძლევს. ანუ საერთოდ კალორიების მიღების მხრივ დიდი ეფექტი არ აქვს. იმისთვის ვერ გამოიყენებ რა ვარჯიშს, როგორც იყენებ რომ კალორიები დავწვაო, ესე მგონებრივ აქტივობას ვერ გამოიყენებ კალორიების დასაწვავად. მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია ის ფაქტი თვითონ, რომ ტვინს ამხელა ელასტიურობა გააჩნია, რომ შეუძლია რომ მაგალითად რაც მიეწოდება სისხლი და გლუკოზა აქტივობის შედეგად 50%-ზე გაზარდოს. ეს უკვე გამაოგნებელი რამეა თვითონ, თუ წარმოვიდგენთ როგორ მუშაობს ჩვენი ტვინი. აი ეს იყო პრინციპში, რისი თქმას მინდოდა. მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ. თუ მოგწონთ, აღიქ გამოწერეთ. მადლობა ყურადღებისთვის.